Anadolize Justiciei Sabjos Sinaudak Sotahnistin Sabjos Aramos Amartezeri Sarcheli Pirulma Instanciam Ardaagmogopila. Anadolize Sabjos Mashem de Guchularats Musamartlobis Candidate Tangasaubrebis Procesidan Totmetma Musamartle Maitsila. Luka Hachize Estreboda Process Luka Gasa Chibrebs Tuara Anadolize Sakalakosa Samartus Gadezgodilebas. Tehetuna Justiciis Umaglesi Sabjos Aramos Samartletsevri Dghevandel Gadaqvetilebas Romelits Mosamartlem Ramdenime Tsutis Cin Gamoatsxada Utsodebs Cenzuris Dakanonebis Mtsdelobas Soret Amitom Dolidze Apirebs Rom Aghnishnuli Gadaqvetileba Zemdgom Instantsiashi Gaaprotestos Me Maqurebels Vetqvi Rom Dghevandeli Sxtomis Mtavari Ganxilvis Sagani Iqo Is Gadaqvetileba Romelits 14-ma Mosamartlem Ramdenime Tvis Cin Miigo Mati Survilit Anadolidze Ar Daestro Matan გასაუბრებას, რაც დოლიძემ მაშინაც გააპროტესტა და სწორედ ამ პროცესის შემდეგ მიიღო გადაწყვეტილება, რომ საქალაქო სასამართლოსათვის მიემართა ანადოლიძის ინტერესებს. სასამართლოში იცავს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია. ორგანიზაციის თავმჯდომარე აცხადებს, რომ სასამართლო ცდილობს დაკანონდეს ცენზურა და ის საბჭოს ის წევრები, რომლებიც კრიტიკულ განცხადებებს აკეთებენ საბჭოს მუშაობასთან და ასევე სასამართლო სისტემასთან დაკავშირებით, ჩამოშორდნენ მათი შერჩევის პროცედურას. მესამე სექტორის წარმომადგენლები კი აცხადებენ, რომ ის მოსამართლე, რომელმაც დღეს გამოიტანა აღნიშნული გადაწყვეტილება, დანიშნული არის იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ და სწორედ ამ საბჭოს აქვს გარკვეული ბერკეტები ამ მოსამართლის წინააღმდეგ. შესაბამისად, მოსამართლემ ვერ შეძლო დამოუკიდებელი გადაწყვეტილების მიღება. აცილებების ეს კასკადი და საბჭოს პოზიცია ქმნის ძალიან საშიშ ტენდენციას და ეს ტენდენცია არის, რომ ნებისმიერი ფაქტორით, ნებისმიერი ზოგადი განცხადებისთვის შეიძლება საკუთარი ფუნქციების განხორციელებაში ხელი შეეშალოს საბჭოს წევრს. ბუნებრივია, ამ ტენდენციას ჩვენ უნდა ვებრძოლოთ. სამართლიანი სასამართლოსთვის ბრძოლა არც ამ პროცესით დაწყებულა და არც დამთავრდება. მე, რა თქმა უნდა, ვაპირებ ამის გასაჩივრებას შემდგომ ინსტანციებში, იმიტომ რომ უბრალოდ არ შეიძლება ამის დაშვება, რომ ნებისმიერი მოსაზრებისთვის, ნებისმიერი ზოგადი განცხადებისთვის საბჭოს წევრი დასაჯონ იმისთვის, რომ დასაჯონ და ჩამოაცილო საკუთარი ფუნქციების განხორციელება. ეს არის მცდელობა, რომ იუსტიციის საბჭოში არსებული წევრები, რომლებიც გამოირჩევიან კრიტიკული შეფასებებით, რომლებიც ღიად საუბრობენ სისტემაში არსებული პრობლემების შესახებ, ამ წევრების მიმართ ეს იყოს ცენზურის დაწესების მცდელობა, და რომ ამ წევრებმა მომავალში მსგავს ტიპის განცხადებები არ გააკეთონ. დიახ, ჩვენ ფიქრობთ, რომ ეს გადაწყვეტილება ვერ უძლებს ვერანაირ კრიტიკას, ვინაიდან თავად ის შეფასებები და ის განცხადები, რასაც ანადოლიძე აკეთებდა, არ ეხებოდა არც ერთ კონკრეტულ პირს. მოპოვს ხომ ხარ ეს ადაუსახელები არც ერთი კონკრეტული სახლი და გვარი, ვისთან მიმართებაში ანადოლიძემ გააკეთა კონკრეტული განცხადება, სხვა ზოგადი შეფასებაზე ზოგადი განცხადება. ამიტომაც, რა თქმა უნდა, არის აუცილებლობა იმისა, რომ გამოყენებული იყოს სამართლობრივი სისტემაში არსებული ყველა ინსტანცია და გასაჩივდეს ეს გადაწყვეტილება, რომ კანონით დადგენილი წესი, როცა ჩავარდება მოსარჩელე მხარეს. ის მოსამართლე, რომელიც დღეს განიხილავდა ამ დავას თავად იუსტიციის უმაღლესი საბჭოს მიერ არის დანიშნული, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს აქვს ბერკეტები, შესაბამისი უფლებამოსილებები ამ მოსამართლის წინააღმდეგ. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ დღეს მოსამართლემ ამ გამოწვევას, რომ მიუკერძოებლად განიხილა აღნიშნული დავა, ვერ უპასუხა. ბოლო მოსამართლე, რომელმაც ანადოლიძის გასაუბრების ეტაპიდან აცილება მოითხოვა, არის რუსთავიორის საქმის გამხილველი მოსამართლე შორენა ყაველაშვილი. მისი ეს ცხოვნა იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ დააკმაყოფილა. დღევანდელ გადაწყვეტილებას ანადოლიძე ზემდგომ ინსტანციაში გაასაჩივრებს.